Რუსული მედია საშუალებები ტერორიზმის საკითხებს მეტწილად ანტიდასავლურ პროპაგანდისტულ კონტექსტში აშუქებენ. Სიუჟეტებში ევროპა ტერორიზმისაგან დაუცველ სივრცედ არის წარმოდგენილი, სადაც ევროკავშირის პოლიტიკა მიგრანტებთან დაკავშირებით ტერორიზმისთვის ნოყიერ ნიადაგს ქმნის. Მეორე მხრივ კი ამერიკა იძალა, რომელიც ახალისებს ახლო აღმოსავლეთის რეგიონში ტერორიზმს, ხოლო საერთაშორისო კოალიცია ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერობით სირიაში მშვიდობიანი მოსახლეობის მსხვერპლზე არის პასუხისმგებელი. ტერორიზმისაგან დაცული ერთადერთი სივრცე კი, რომელიც ახლო აღმოსავლეთში ტერორიზმის წინააღმდეგ რეალურად იბრძვის, რუსეთია. რუსული ტელევიზიების წამყვანები საინფორმაციო გადაცემების ფორმატში ხშირად არიცავენ ჟურნალისტურ ნეიტრალიტეტს და ისინი საკუთარ თავს რუსეთის ხელისუფლებასთან აიგივებენ, ხოლო ავტორიტარულ რეჟიმებს რუსული ტელევიზიების ჟურნალისტების სახით თავგამოდებული დამცველები ხავს. მიგრანტების მიღება არის დაკავშირებული ევროპაში ტერორიზმის ზრდასთან და მეორე საკითხი არის ასევე ანტიდასავლური განწყობების გაღვივება, როდესაც რუსულ ტელევიზიებში ტერორიზმის საკითხები შუქდება, რომ ახლო აღმოსავლეთში რაც ხდება და რა კონფლიქტებიც მიმდინარეობს, ეს არის ყველაფერი ამერიკის პოლიტიკის დამსახურებით. რატომ ხარ დარწმუნებული, რომ ასადი ქიმიური იარაღის გამოყენებას არაპირებს? იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ვიცით, ასადმა უკვე გამოიყენა ქიმიური იარაღი თავისი მოსახლეობის წინააღმდეგ. ეს არ არის საკმარისი. არ გეშინიათ, რომ ამ გაფრთხილებების გამო ოპოზიციამ გამოიყენოს ქიმიური იარაღი და ასადს დააბრალოს? ამერიკელებმა სირიული თვითმფრინავი ჩამოაგდეს. ჩვენს პროვოცირებას ცდილობდნენ, მაგრამ ეს ყველაფერი საცოდავი ფაფხურია. რუსულ ტელევიზიებში ტერორიზმის საკითხები მუდმივად წამყვანი თემა ხდება. საკითხების აქტუალობა და გაშუქების რაოდენობა დაკავშირებულია არა მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში მომხდარ ტერაქტებთან თუ სხვა მნიშვნელოვან მოვლენებთან, არამედ აუდიტორიაში შიშის დათესვის მიზნით ტერორიზმის დღის წესრიგის შექმნა ხელოვნურადაც ხდება. მისი მიზანია ზიზღის დათესვა საზოგადოებაში, დასავლეთის, ყოველივე დასავლურის, ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის მიმართ. ამით იძლიერებს საკუთარ იმიჯს. რუსულ საინფორმაციო გადაცემებში ტერორიზმი ხშირად ისლამსა და ევროპაში მიგრაციის საკითხებს უკავშირდება. გამოიკვეთა შემთხვევები, როდესაც 19 ივნისს ლონდონში მომხდარ ტერაქტთან მიმართებით გადაცემის წამყვანები და ჟურნალისტი მუსლიმებსა და ბრიტანეთის სხვა იდენტობის მოქალაქეებს შორის შუღლს აფუვებდნენ. ტერორიზმს ისლამთან და გარეგნობასთან აკავშირებდნენ, ხოლო ლონდონს საფრთხეებთან აიგივებდნენ, რაც სიუჟეტისა და ჩართვის დროს ეკრანზე გამოტანილ სათაურებშიც აისახა, როგორებიც არის მაგალითად ტერაქტი ტერაქტისათვის, ალადობის ქალაქი, მუსლიმების მოწინააღმდეგე ტერაქტი მოაწყო. მართლაც თავდამსხმელი გარეგნულადაც არ გავს კლასიკურ თანამედროვე ტერორისტს, მას წვერიც კი არ აქვს. სპეცსამსახურებმა მას ტერორისტი უწოდეს მხოლოდ საღამოს, რადგანაც შეძლეს მათ თავში ჩაბეჭდილი კლიშე გადაელახათ: არ არის წვერი, არ არის ტერაქტი. აღსანიშნავია, რომ რუსეთის ხელისუფლება ტერორიზმის საკითხებს ქვეყანაში სიტყვის თავისუფლების შეზღუდვის მოტივად იყენებს. არსებობს რეგულაცია, რომელიც ჟურნალისტებს დაეშის წინავალდებულებს ფორმულირება რუსეთში აკრძალულის გამოყენებას. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩაითვლება, რომ მედია ექსტრემისტულ მასალებს ავრცელებს. ამიტომაც ჟურნალისტები მუდმივად აღნიშნავენ, რომ დაეში რუსეთში აკრძალული ორგანიზაციაა. სიტყვის თავისუფლების შეზღუდვას ასევე შესაძლოა შეეწიროს სოციალური აპლიკაცია ტელეგრამი. რუსული ტელევიზიები გამუდმებით ტირაჟირებენ თითქოს ტელეგრამი ტერორისტების მიერ გამოიყენება და თუ კი აპლიკაციის მესაკუთრე პაველ დუროვის სახელმწიფოს არმიის ცენტრს მონაცემებზე წვდომის საშუალებას ტელეგრამი აიკრძალება. თავად დუროვი კი არ მიიჩნევს, რომ ტელეგრამის აკრძალვით რომელიმე სახელმწიფო ტერორიზმზე გამარჯვებას შეძლებს. ტელეგრამის აკრძალვა კი რუსეთში მოქალაქეებისთვის ინფორმაციის ხელმისაწვდომობის შეზღუდვის პირველი მცდელობა არ არის. ევროპის საბჭო, სტრასბურგის სასამართლო, სხვა ავტორიტეტულ ორგანიზაციებს აქვთ უამრავი პრობლემა ამ ქვეყანაში დემოკრატიული ღირებულებების დაცვის კუთხით. რა თქმა უნდა, ტელეგრამი არის პირველი ნაბიჯი, ხვალ ეს ტერორიზმი და კომუნიკაცია და დარღვევები და დანაშაულები ცხადია გამოიკვეთოს სხვა სისტემებშიც. ეს შეიძლება იყოს YouTube-ი მაგალითად, ან Facebook-ი, ან სხვა ინტერნეტ წყაროები. ამ შემთხვევაში მანუ როგორი ლოგიკა უნდა განვითარდეს, რომ სახელმწიფოს შეზღუდოს ყველა ასეთი წყარო, რომელიც შეიძლება პოტენციურად გამოყენებულ იქნეს ტერორისტების მიერ? ბუნებრივია არა. ტერორიზმთან დაკავშირებული მოვლენებისა და საკითხების გაშუქებისას პროფესიული მედია იცავს სტანდარტებს, რაც მოვლენების არასწორი ინტერპრეტაციისა და საზოგადოებაში მცდარი წარმოდგენების დამკვიდრების თავიდან ასაცილებლად არის საჭირო. პრორუსული მედია კი ერთი მხრივ ტერორიზმს ეთნიკურ და რელიგიურ იდენტობას უკავშირებს, მეორე მხრივ კი დასავლურ მედიას ეთიკური გაშუქების სტანდარტებს უწუნებს.